მოგესალმებით მეგობრებო, ვიწყებთ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომას. დღის წესრიგით გვაქვს 5 საკითხი. შესაბამისად გთხოვთ მხარდაჭერას დღის წესრიგზე. გმადლობთ. პირველი საკითხი ეს არის შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეაში მუდმივმოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელის ბატონი ირაკლი მეზურნიშვილის მიერ დელეგაციის 2024 წლის ანგარიში. გთხოვთ ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. ძვირფასო კოლეგებო. საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის პაფსეკის საპარლამენტო ასამბლეაში 2024 წლის პერიოდში აქტიური მონაწილეობა მიიღო ასამბლეის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში. კერძოდ ჩამოგითვლით მუდმივმოქმედი კომიტეტის ხდომა ქალაქ სტამბოლში 23 თებერვალს, კულტურის განათლებისა და სოციალურ საქმეთა კომიტეტის ხდომა სკოპიეში, ჩრდილოეთ მაკედონიაში 5-6 მარტი, სამართლებრივი საკითხთა კომიტეტის ხდომა კაჭრეთში, საქართველოს ჩვენთან 20-21 აპრილში ჩატარდა საკმაოდ კარგი ღონისძიება იყო და კარგათაც გაშუქდა და მაღალ დონეზე ჩატარდა, ჩავატარეთ ეს ღონისძიება კაჭრეთში. გენერალური ასამბლეის რიგით 63 ხდომა ტირანაში, ალბანეთში 13-15 მაისი. გენერალური ასამბლეის ხდომა ონლაინ ფორმატში ორგანიზება მოახდინა სომხეთის რესპუბლიკამ 11-12 დეკემბერი. აქ ვერ დავესწარი, სამწუხაროდ სესია დაგვემთხვა და ჩავერთე ონლაინ. ზემოაღნიშნული შეხვედრების გარდა საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის წევრებმა 2024 წლის 7 თებერვალს პაფსეკის ეგიდით მონაწილეობა მიიღეს აზერბაიჯანის რესპუბლიკაში გამართული საპრეზიდენტო არჩევნების სადამკვირვებლო მისიაში, ასევე 2024 წლის 28 სექტემბერს თურქეთის რესპუბლიკაში ქალაქ რიზეში გამართულ რიზეს ეკონომიკურ ფორუმში, სხვადასხვა ძალიან საინტერესო ფორუმი იყო აქ, მეც მივიღე მონაწილეობა უშუალოდ რიზეში. 2024 წლის 28 ოქტომბერს საქართველოში ჩამოვიდა პაფსეკის სადამკვირვებლო მისია ასამბლეის გენერალური მდივნის ასაფ ჰაჯიევის ხელმძღვანელობით, რომელიც დააკვირდა ქვეყანაში გამართულ საპარლამენტო არჩევნების პროცესს. 23 თებერვალი 24 წელს მუდმივმოქმედი კომიტეტის შეხვედრა სტამბოლში, თურქეთის რესპუბლიკაში. შეხვედრას უძღვებოდა პაფსეკის ვიცე-პრეზიდენტი და პაფსეკში ალბანეთის ეროვნული დელეგაციის ხელმძღვანელი პეტრო კოჩი. მუდმივმოქმედმა კომიტეტმა მიიღო ასამბლეის რეგლამენტში შესატანი ცვლილებები, რომელიც წარმოდგენილ იქნა სამართლებრივი და პოლიტიკურ საკითხთა კომიტეტის მიერ. სხდომაზე განხილული იქნა პაფსეკის საქმიანობის სხვადასხვა საკითხები, ასამბლეის მიმდინარე და სამომავლო გეგმები. პაფსეკის გენერალურმა მდივანმა ასაფ ჰაჯიევმა მონაწილეებს აცნობა, რომ ასამბლეის ღონისძიებების ჩასატარებლად მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ ეროვნულ დელეგაციებს ინფორმაცია მიეწოდება წინასწარ და ასამბლეის წევრები პარლამენტში მზად უნდა იყვნენ, რომ 2 წელიწადში ერთხელ უმასპინძლონ ასამბლეის სხვადასხვა ღონისძიებებს. ასევე 20-21 აპრილი სამართლებრივი საკითხთა კომიტეტის ხდომა კაჭრეთში, რომელიც უკვე ახსენე, საქართველოს პარლამენტმა უმასპინძლა ასამბლეას სამართლებრივი საკითხთა კომიტეტის ხდომას. ხდომაში მონაწილეობა მიიღო ასამბლეის 9 წევრის ქვეყნის პარლამენტის წარმომადგენლებმა. კომიტეტის განხილვის მთავარ თემას წარმოადგენდა პარლამენტის როლი კულტურათა შორის დიალოგისა და შემწყნარებლობის ხელშეწყობაში. ზემოაღნიშნულ თემაზე წარმოდგენილ და განხილულ იქნა რეკომენდაციის და მოხსენების პროექტები კომიტეტის წევრებს სიტყვით მიმართა დელეგაციის ხელმძღვანელმა. მე მქონდა ამის შესაძლებლობა და გამოსვლისას დელეგაციის ხელმძღვანელმა ისაუბრა კულტურული ურთიერთობათა შორის კულტურული დიალოგისა და შემწყნარებლობის მნიშვნელობაზე, რაც ინკლუზიური საზოგადოების ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. მე აღვნიშნე, რომ ამ პროცესში პარლამენტის როლი არის უდიდესი, პარლამენტის წევრებს, როგორც ხალხის წარმომადგენლებს, უდიდესი პასუხისმგებლობა აკისრია იმგვარი კანონებისა და პოლიტიკის შემუშავებაში, რომლებიც ხელს უწყობენ კულტურათა შორის დიალოგს და უზრუნველყოფენ მოცემული პრინციპების დაცვას საზოგადოებაში.
ღონისძიების ფარგლებში ორმხრივი შეხვედრა გაიმართა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილსა და შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანს ბატონ ასაფ ჰაჯიევს შორის შეხვედრაზე განხილულ იქნა ასამბლეაში სამომავლო თანამშრომლობის საკითხები. და მოგახსენებთ ასევე 11-14 დეკემბერს 2024 წლის გენერალური ასამბლეის რიგით 64 სხდომა ერევანის სომხეთის რესპუბლიკაში გაიმართა. სხდომაში ონლაინ ფორმატში მონაწილეობა მიიღო ასამბლეის საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციამ, როგორც გითხარით, მე ჩავერთე ონლაინ სესიის განხილვისას მთავარ თემას წარმოადგენდა საზღვარების გახსნა, როგორც რეგიონალური განვითარების გარანტია. ასამბლეამ დაამტკიცა 2025 წლის ბიუჯეტის პროექტი და დაამტკიცა საბიუჯეტო საკითხთა და აუდიტის კომიტეტის შემადგენლობა. ზემოაღნიშნული ღონისძიების გარდა საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციამ მონაწილეობა მიიღო შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეაში თანა ორგანიზატორობით გამართულ რიზეს ეკონომიკურ ფორუმში. ღონისძიება იყო საკმაოდ წარმომადგენლობითი. ფორუმს სიტყვით მიმართა თურქეთის რესპუბლიკის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და მასში მონაწილეობა მიიღო სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. ფორუმის განხილვის მთავარ თემას წარმოადგენდა ლოგისტიკა და ტრანსპორტი შავი ზღვის რეგიონში. ასევე მე მიმართე მონაწილეებს სიტყვით გამოსვლაში მე ვისაუბრე შავი ზღვის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე, ინვესტიციების ხელშეწყობასა და ინოვაციების წახალისების საჭიროებაზე. ფორუმის დასასრულს მიღებულ იქნა ერთობლივი განცხადება თემაზე ლოგისტიკა და ტრანსპორტი შავი ზღვის რეგიონში. მადლობა, ბატონო თავმჯდომარე. მადლობა, კოლეგებო, კითხვები ხომ არ არის? არ არის კითხვები. ბატონო ირაკლი, მოკლედ ძალიან გითხარით წელს რა აღონისებები იგეგმება? წელსაც იქნება ძალიან აქტიური პაპსეკის ფორმატში გამართული შეხვედრები. უახლოეს შეხვედრაში, რომელშიც მე ვაპირებ, რომ მივიღო მონაწილეობა, ეს იქნება პოლიტიკური კომიტეტის სხდომა 29 aprils, რომელიც გაიმართება სკოპიეში გაიმართება და ასევე იქნება სტამბოლში მაისის თვეში იქნება საკმაოდ წარმომადგენლობითი სხდომა. გრაფიკი გვაქვს, ვიქნებით აქტიურად წარმოდგენილი მაქსიმალურად ჩვენი ქვეყნის და ჩვენი პარლამენტის ინტერესების დასაცავად. მადლობა, კოლეგებო, გთხოვთ ცნობად მივიღოთ ანგარიში. მადლობთ. შემდეგი საკითხი, პრინციპში შემდეგი 4 საკითხი, ყველა საკითხს წარმოადგენს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ქალბატონი მზია გიორგობიანი. ყველა ეს საკითხი ეხება სასესხო შეთანხმებებს და პირველი ეს არის აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩხაროსნული ავტომაგისტრალის ხევი უბისის მონაკვეთის გაუმჯობესების პროექტი ნომერ 2 ცვლილება. გთხოვთ ქალბატონი მზია. მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ სასესხო შეთანხმებაში ნომერ 2 ცვლილებას. სასესხო შეთანხმება გაფორმებული არის 2018 წელს და ცვლილება შევიდა მიმდინარე წლის 28 თებერვალს. აღნიშნული შეთანხმება გაფორმებულია საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის და მიმართული იყო ხევი-უბისა მონაკვეთის გზის რეაბილიტაციისა და გაუმჯობესებისათვის. ცვლილება შედის სასესხო შეთანხმების ტექნიკურ აღწერილობაში. ის ღონისძიებები, რომელიც გათვალისწინებული იყო აღნიშნული სასესხო შეთანხმებით, გადადის ერთი კომპონენტი შემდგომ სასესხო ხელშეკრულებაში, იმისათვის რომ ვადის გაგრძელება არ განვახორციელოთ აღნიშნულ სასესხოში და დავასრულოთ, ხოლო მეორე ღონისძიება, რომელიც მიმართული იყო სხვადასხვა ტექნიკური სახის სამუშაოებზე, ეს არის როგორც კვალიფიკაციის ამაღლება თანამშრომლების, ასევე სხვადასხვა ცნობიერების ამაღლების კომპონენტები, აღნიშნული დაფინანსება როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ასევე მიმართული იქნება იმ ტექნიკური დახმარების სახით, რომელიც ასევე ხელმისაწვდომი არის აზიის განვითარების ბანკისგან. სესხის ფინანსური პირობები არ იცვლება, რაც იყო თავის დროზე შეთანხმებული, ეს სესხის პირობები იგივე დარჩება.
სესხის ხანგრძლივობა გახლავთ 26 წელი, ხოლო შეღავათიანი პერიოდით 11 წელი, საპროცენტო განაკვეთი არის ცვლადი ევრიბორზე დაფუძნებული, ეს გახლავთ ევრიბორს პლუს 0.7% და სესხის აუთვისებელ თანხის ოდენობაზე ასევე გათვალისწინებული არის 0.15%-ის ოდენობით წლიური გადასახდელი. ამ ეტაპისათვის რეალურად სამუშაოები დასრულებული არის ხებიუბისას მონაკვეთთა მიმართებაში, ასევე სასესხო შეთანხმებით გათვალისწინებული იყო დოკუმენტაციის, ტექნიკური დოკუმენტაციის მომზადება, რომელიც გათვალისწინებული არის თბილისის შემოვლითი გზის რეაბილიტაციისათვის და ამ თვალსაზრისით ეს სამუშაოები წლის ბოლომდე დასრულდება. ეს არის სულ დამატებითი კითხვების შემთხვევაში მზად ვარ გიპასუხოთ. მადლობა. ხომ არ არის კითხვები, მეგობრებო? კითხვები არ არის, პრინციპში გასაგებია ძალიან მარტივი საკითხია. შესაბამისად, გთხოვთ რომ მხარი დაუჭიროთ, ვინ არის მომხრე. მადლობთ. შემდეგი საკითხი ეს არის 2019 წლის 27 ნოემბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმების აღმოსავლეთ დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის შორაპანი-არგვეთას მონაკვეთის გაუმჯობესების პროექტის ნომერი პირველი ცვლილება. აღნიშნული ცვლილებაც ასევე გაფორმებული არის მიმდინარე წლის 28 თებერვალს. აქაც სესხის ფინანსური პირობები არ იცვლება, როგორც წინა მოხსენების დროს აღნიშნე ხევიუბისას მონაკვეთიდან ერთი ღონისძიება გადმოდის, რომელიც იქ არ ვასრულებთ. ის ღონისძიება, რომელიც არის ტექნიკური დავალება და გზების მოვლა-შენახვის ნაწილს ეხება, ეს ნაწილი გადმოდის ამ მიმდინარე სესხის შეთანხმების ფარგლებში და ასევე გარკვეული ღონისძიებები, რომლებიც გათვალისწინებული იყო სესხით, გარკვეული გზების რეაბილიტაციას ვახორციელებთ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, შესაბამისად ამ ნაწილშიც რეალურად სასესხო შეთანხმების პროექტის აღწერილობით ნაწილში შედის ცვლილება. სესხის ფინანსური პირობები აქაც იგივე რჩება, სესხის ხანგრძლივობა გახლავთ აქაც 26 წელი და 11 წელი არის შეღავათიანი პერიოდი, საპროცენტო განაკვეთი გახლავთ აქაც ევრიბორზე დაფუძნებული, ევრიბორს პლუს 0.7% და ვალდებულების გადასახადი აუთვისებელ თანხაზე წლიური 0.15%-ის განმახორციელებელი საავტომობილო გზების დეპარტამენტი გახლავთ. დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობთ. ანუ აქაც არც პირობები იცვლება, სესხის რაოდენობა არ იცვლება, რეალურად მხოლოდ ერთი კომპონენტი გადმოდის სხვა დოკუმენტში, შესაბამისად აქაც მეგობრებო, ყურადღებას გთხოვთ, კენჭისყრაზე ვაყენებ საკითხს და ვინ არის მომხრე, ეს არის ნომერ მე-3 დღის წესრიგით გათვალისწინებული თემა. მადლობა. შემდეგი ეს არის 2020 წლის 15 ოქტომბრის ისევ საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმების წყალმომარაგების და წყალარინების სექტორის გრადი განვითარების პროექტის პირველი ცვლილება. გაბატონო მზია, გთხოვთ. აღნიშნული პირველი ცვლილება გაფორმებული არის ესეც მიმდინარე წლის 28 თებერვალს. ამ სასესხო შეთანხმების ფარგლებში გათვალისწინებული იყო თელავში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესება. სამუშაოები სესხის ფარგლებში დასრულებული გვაქვს. ხდება სესხის ხელმისაწვდომობის ვადის 2 წლით გადაწევა, რომელიც მიმართული არის რეალურად დარჩენილი სამუშაოების შესასრულებლად და ეს სამუშაოები გახლავთ წყალმზომების რიცხველების დამონტაჟება, რომელიც უკვე შესყიდული არის და ასევე ტექნიკური მძიმე ტექნიკის შეძენა, რომელიც გათვალისწინებული არის სხვადასხვა სერვის ცენტრებისათვის მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელიც უშუალოდ წყალმომარაგების კომპანიას სჭირდება. სესხის ფინანსური პირობები აქ არ იცვლება, სესხის ხანგრძლივობა აქ გახლავთ 23 წელი და 14 წელი შეღავათიანი პერიოდით. სესხის ჩამორიცხვის ყოველი ეტაპისათვის ისაზღვრებოდა შესაძლებლობა არის სესხი ცვლადი იყოს ან ფიქსირებულ მარჟაში იყოს დაფიქსირებული. და ვალდებულების გადასახადი აქაც გახლავთ წლიური 0.15% სესხის აუთვისებელ თანხაზე. აქ განმახორციელებელი გახლავთ საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. აღნიშნული 2 წელი რეალურად საჭირო არ იქნება და საგარანტიო პერიოდი არის ჩადებული, რომელიც უშუალოდ ამ მოწოდებისა და დამონტაჟების სამუშაოებისთვის იქნება. დანარჩენი, ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, 2 წლით ხდება ამ ვადის გადაწევა და ეს იქნება 2027 წლის 30 ივნისამდე. მადლობა. მადლობთ. ბატონო ლევან. ქალბატონზია, მოგესალმებით. შეიძლება ძალიან მარტივ კითხვას არ ვიცი, არ ვიყავი ჩართული ამ პროცესში და ამიტომ ეხლა მაინტერესებს თელავის კომპონენტში მაინტერესებს რას თქვით. ეს რიცხველები ინდივიდუალურად გამრიცხველიანებაზეა საუბარი თუ ამის შემკრებ წერტილებში დგება ეს როგორ ხდება? მადლობა.
ეს იქნება წყალმზომები შემკრებ ადგილებში, იმისათვის რომ რეალურად ვნახოთ როგორც წყლის რესურსები, ასევე დანაკარგების თვალსაზრისით, რომ ზუსტად საზღვრავდეთ. მრიცხველები გარკვეულ კომპონენტებში უკვე დამონტაჟებული გვაქვს, ეხლა ეს განსხვავებული მრიცხველები გვჭირდებოდა და შესაბამისად ამიტომ გადავწყვეტეთ ამის დამონტაჟებაც. ქალბატონზე მეც ამ პროექტზე მაქვს კითხვა, ანუ ზოგადად თვითონ პროექტი უშუალოდ დასრულებულია თელავის წყალმომარაგების პროექტი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ თელავს ექნება 24 საათიანი წყალმომარაგება, ასეა ეს? დიახ, სამუშაოები დასრულებული არის, გასულ წელს დასრულდა ფიზიკური სამუშაოები, ეხლა რეალურად ტექნიკური გაუმჯობესების კომპონენტებზე ვმუშაობთ, რომელიც უშუალოდ წყლის მოხმარების შემცირებაზე არის მიმართული და ამ დანაკარგების შემცირებაზე. კარგი ბატონო მშვენიერი, ახალი ამბავია ეს, მეგონი ჩვენი საზოგადოებისთვის. კოლეგებო, კენჭისყრაზე ვაყენებ, ვინ არის მომხრე, გმადლობთ. შემდეგი საკითხი და ბოლო საკითხი, ეს არის 2007 წლის 19 ივნისის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმების მეორადი გზის გაუმჯობესების პროექტი ნომერ 2 ცვლილება. ქალბატონო მზია გთხოვთ. აღნიშნული შეთანხმება ცვლილება, ესე იგი ეს გახლავთ ნომერი 2 ცვლილება, რომელიც გაფორმებული არის მიმდინარე წლის 11 მარტს. თვითონ მეორადი გზების გაუმჯობესების პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული იყო ორი კომპონენტი, ერთი კომპონენტი, რომელიც გახლავთ მოლითი ჩუმათელეთის მონაკვეთი და ძირულა მოლითის მონაკვეთი. ძირულა მოლითის მონაკვეთთან დაკავშირებით სამუშაოები დასრულებულია. მოლითი ჩუმათელეთის მონაკვეთი, რომელიც ნომერი 2 ლოტად იყო გამოცხადებული, ეს არის ამოღებული სასესხო შეთანხმებიდან იმ პერიოდისათვის მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ რადგან ეს გზა არის ასევე მეორე სათადარიგო გზა ძირითადი რიკოთის მონაკვეთის, იმისათვის რომ თანხმედრაში ყოფილიყო დროში, გარდა იმისა, რომ ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელოვანი იქ მასხოვრებელი მოსახლეობისათვის, როგორც მათი ცხოვრების პირობების გაუმჯობესებისათვის, ისე უშუალოდ სხვადასხვა ტურისტულ ობიექტთან მისასვლელად გადაწყვეტილი იქნა, რომ ამოღებული ყოფილიყო სასესხო შეთანხმებიდან და აღნიშნული დაფინანსება სრულად ხორციელდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეხლა რეალურად ვახორციელებთ ტექნიკურ სამუშაოებს იმისათვის, რომ სრულად განსაზღვროთ სესხის აღწერილობითი ნაწილი. ეს არის სულ რისი ფარგლებშიც მინდოდა მე თქვა სამშენებლო სამუშაოები, როგორც მოგახსენეთ, ცეცხლის ფარგლებში უკვე დასრულებული არის და მიმდინარეობს სამუშაოები უკვე სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებული კომპონენტის. მადლობა. გასაგებია ერთი კითხვა მაქვს, ანუ მოლითი ჩუმათელეთის მონაკვეთი თუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება, მაშინ ის აუთვისებელი თანხა, რომელიც ამ პროექტში იყო, ის თანხა სად მიემართება? ის თავის დროზე მიღებული იყო გადაწყვეტილება და სხვადასხვა დამაერთებელი გზების სარეაბილიტაციო სამუშაოსათვის გამოვიყენეთ, რომელიც ასევე გათვალისწინებული იყო, უფრო მეტი გზის გაკეთების შესაძლებლობა მოგვეცა ამ სასესხო შეთანხმებით. მეორადი გზების. გასაგებია. კოლეგებო, სხვა კითხვები ხომ არ არის? სხვა კითხვები არ არის, შესაბამისად დღის წესრიგის მეხუთე საკითხს ვაყენებ კენჭისყრაზე, ვინ არის მომხრე? გმადლობთ, მიღებული აქვს ქალბატონო მზია, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სხვა რაიმე საკითხის არარსებობის შემთხვევაში კომიტეტის ეს სხდომა დახურულია, გაცნობებთ, რომ შემდეგი სხდომა გვექნება ორშაბათს 31 მარტს 2 საათზე. მადლობ.